მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ აი ფანატიზმი და სიყვარული საქმის ამ ადამიანებში, სადროცა მე მივედი პროკურატურაში და პოლიციაში, მაგრამ არსებობდა, იცით, აი ეს მაკვირებდა, რომ პრაქტიკულად ცარიელ ადგილას, ესე არაფრისთვის. იმიტომ რომ ერთი ავადმყოფობა აქვს აი ამ ორგანოებს, რომ სანამ ეს ადამიანები სანამ მუშაობ ამ სტრუქტურაში, მგონია რომ ზე იქ ამოდის, იქ თავდება და შენ ხალ რაღაცა პრივილეგირებული, ესე ვთქვათ და ხშირად ვეუბნებოდი კოლეგებს, რომ ეს სული ილუზიაა და ამ ილუზიისგან უნდა გავთავისუფლდეთ, იმიტომ რომ ეს არ არის ის რაღაცა, მაგრამ ეს იყო ეს ფანატიზმი რაღაცა, შეურიგებლობა ხშირად, ხანდახან აი გადაბიჯება საკუთარ შესაძლებლობებზე, ესეც უნდა ითქვას, ამის გარეშეც შეუძლებელია, იმიტომ რომ ის საქმეები, რაც ამ ადამიანებმა გამომძიებლებმა ოპერატიულმა მუშაკებმა აკეთეს, აი შიშველი ხელებით ხშირ შემთხვევაში, ხო? მე ვფიქრობ, რომ დღეს დაუფასებელია. გარკვეულ თვალსაზრისით დაუფასებელია, მარტო ერთი სტიგმაა ესეთი, რომ ისინი მარტო მექთამეები იყვნენ, მარტო რაღაცა მოძალადეები იყვნენ. ეს ასე არ იყო უბრალოდ და მინდა რომ შიგნიდან დანახული საზოგადოებამაც იცოდეს უბრალოდ ამის შესახებ. რანაირ საქმეზე იყო მაშინ, ესე დავსვამ შეკითხვას. ახლა იმ პერიოდში ცხადია, რომ თქვენ ამ პროცესში მონაწილეობდით და თქვენი თვალით განახი იცნობთ ამ სისტემას, როგორც ის ფუნქციონირებდა მაშინ. თქვენ ახალგაზრდა ადამიანი ხართ, ჯერ ახლა იწყებთ ამაში ფეხის ჩაბიჯებას, მაგრამ აი თქვენ იმ პერიოდის დაკვირვებით, იმ სისტემის მორალით, რა სისტემაც იმ პერიოდში არსებობდა, ქრთამისაღება რანაირ საქმეზე შეიძლებოდა იყო მოსული, თქვა რაღაცნაირად, რომ აი ეს მოსულა, მაგრამ აი აქ ფულზე ხელის მოკიდება არ შეიძლება. აი ესეთი ტიპის დაყოფა შეიძლება ავიღოთ. ესე იგი, მე რაღაცნაირად ისე დამებედა თუ შეიძლება ასე ითქვას, რომ სულ მქონდა ესე ვთქვა მკვლელობა და რაღაცა ესე ვთქვა განსაკუთრებით მძიმე დანაშაულობა. სადაც ნაკლებია ის რაც ეგეთ შემთხვევაში. სადაც უბრალოდ ესე იგი ერთი ცნობილი ამბავი მახსენდება, როცა მე მგონი თუ არ ვწდები ცეკას ბიურო იყო თუ რაღაცა კომუნისტების ეს გადმოცემით ვიცი და ცნობილი ფსიქიატრი ავლეპი ზურაბიშვილი ესწრებოდა და ერთი იქ ცნობილი ნომენკლატურის ესე თუ მაღალი ნომენკლატურის კაცი გამოდის თურმე სიტყვით და ამბობს, რომ მე არ მახსოვსო, რომ როდეს მე ქთამი ამეღოსო და უკაცრავად არ გახსოვთ თუ არა გიღიათო. ავლეპი ზურაბიშვილმა უთხრა, შეიძლება აგიღიათ და არ გახსოვთ ერთ. ამიტომ მე უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ როგორც წესი ასეთი რამ შეიძლება და მომხდარიყო, ესე იგი, როგორ იყო, იცით, კვლელობა, ესეთი კატეგორიის საქმეები ამ თვალსაზრისით იყო ტაბუდადებული ამბავი. ყოველ შემთხვევაში იმ წრეში, რომელ წრეშიც მე მომიწია მონაწილეობა, მე ვერაფერს ვიტყვი დაუშვათ სხვაგან. ვიცოდი, რომ სხვაგან ეს არ იყო შეიძლება ასე თუ ისე ტაბუდადებული, მაგრამ იმ პროკურორებთან, იმ ხელმძღვანელებთან, რომელთანაც მე დავიწყე მუშაობა, და ამის ვარ მართლა ძალიან მადლობელი ვარ იმ ადამიანების, იმიტომ რომ რატო იცით გეტყვით. ამ ადამიანებმა ჩემში არ დაინახეს მარტო მუშა, ესე ვთქვათ, ხო, რომელიც როგორც წესი ხელმძღვანელებს აქვს ეს პოზიცია, რომ კარგი მუშაა, თავის საქმეს აკეთებს და მოდი ჩემთვის, ესე ვთქვათ, არ დააბრკოლეს ჩემი თუ შეიძლება ასე ვთქვათ, მაგრამ შეეძლოთ რომ დაუშვათ, როცა დგებოდა საკითხი ჩემი სამსახურებრივი გადაადგილების ან წინსვლის შესახებ, უბრალოდ ეთქვათ, რომ არა, ეს ადამიანი აქ არის საჭირო. არც ერთმარი კადრა ეგ ამბავი. ამით მე რა თქმა უნდა მათი მადლობელი ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ ამაზე საუბარი არ იყო. ეხლა იყო რაღაც ტიპის საქმეები, ალბათ ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული მაშინ სამეურნეო საქმეები, ხო ხვდებით? სამეურნეო საქმეები, რომელიც შეეხებოდა სახელმწიფო ქონების გადაცებას, ან დაუშვათ კერძო ქონების მითვისებას, ან კორპორატიული ქონების. არაზალადობრივი დანაშაულობები და ესეც ესე ვთქვათ პრაქტიკა. იქაც არა ძირითადად და ცენტრალურ ეპიზოდში. ესე ვთქვათ, მაგალითად იყო დაუშვათ ერთი რაღაცა ან ფირმა, ან დაუშვათ პიროვნება და იყო რაღაცა განშტოებები, ხო, სადღაც დაუშვათ, რომელიც არსებით გავლენას ამ ძირითად ეპიზოდზე, მის კვალიფიკაციაზე და სასამართლო პერსპექტივაზე ვერ ახდენდა. ასეთ საქმეზე შეიძლებოდა ყოფილიყო დაუშვათ, ესე ვთქვათ, ეს კორუფციული გარიგება და